გესალმებით ყველა, ეს ჩემო ერთგულ მაყურებლებო, დავბრუნდით ისევ მომდევნო ვიდეოთი და დღევანდელ ვიდეოში მინდოდა რომ ისეთი რაღაცა გადამეღო, ისეთ თამაშზე გადამეღო ვიდეო, რასაც საქართველოში უკვე იშვიათად ვხედავთ, იშვიათად იდება ამ თამაშზე ვიდეოები. ეს არის Fortnite-ი. ნუ დღევანდელ ვიდეოში არაფერი განსაკუთრებული, უბრალოდ გავსტარტავთ რამდენიმე ხელს, რამდენიმე მატჩს ვითამაშებთ და ასე შემდეგ რა პირდაპირ წავიდეთ რელოადში. არა, მოდი ჯერ კაროჩე ერთი-ერთზე გავხურდეთ. და კაროჩე, რა ვიცი, ერთი სიტყვით მაპზე როდესაც შევალ, იქიდან დაგებრუნდებით. ძლივს ბიჭო, ჰალელუია, შევედით. მოიცა, აუ, DirectX 12-ზე რატომ იყენია? აუ, ღადაო ბიჭო, DirectX 12-ზე მიყენია ბიჭო, რა სისულელეა. ვაიმე, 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 ჩემი პერფორმანს მოუდი მომიტანეთ ძმა, ეს რა არის? ამაზე როგორ თამაშობთ ბიჭო? ვაიმე, ვაიმე, რა -1, რა -1. ბიჭო, მოდი ცოტა გრაფიკებს დაუწიოთ ძმა, ეს რა არის? Balanced performance. ბიჭო, პერფორმანსი რომ მაღალი მქონდეს, ეგ უფრო მინდა. ვაიმე, ჩემი რამ კაი ხანი არ მითამაშია სხვათა შორის. უყურეთ ეხლა. დავაი ძმა, ხუთამდეა თამაში და ხუთის მერე უკვე რელოადები წავიდეთ. ძმა კაც მოდი. ბანგ! იასნა ბიჭო. აუ ძალიან ისეთი პლეიერია ბიჭო, სუსტი. ბიჭო, ეხა არ დავსინდა რამე პროსტა. გალივა ძმა, <laughs> გალივა ტიპმა. დავაი ცოტა try-hard მოუდი. მოიცა ძმა. დავაი ცოტა try-hard მოუდი ჩავრთოთ. ეგაა ბრატ, ახალი პლეიერი. ბა ვა.